ჩვენი საერთო მოთხოვნა არის რომ არ გვაქვს დენი ელემენტარული ვართ მეტი წილი არიან ბავშვები ავამტყოფი ბავშვები მოხუცები დენი კანალიზაცია და წყალი საერთო მოთხოვნა არის მოგვაქციონ ყურადღება. არავარ თანახმარო ჩვენ ისა რა ქვია გამოვიდეთ მაქინან დაგვაკმაყოფინონ ისა რა ქვია ბინებით და მოგცენ ის კონფეს შემოგთავაზონ რამე ისი ალტერნატიული რაღაცა რომ ჩვენ გავართ იმ შემთხვევაში თუ არა და არც ერთი ოჯახი ერთნაირად არ გადადგან წინ. ოჯახებს რომლებიც იქან თავსებული არიან თავისთავად მათ მოუწევს გამოსვლა ამ შენობიდან და ჩვენ ახლა მუშაობთ იმ საკითხებზე შეიძლება იყოს დიფერენცირებული მიდგომა გარკვეული ოჯახებისათვის სხვადასხვა ვარიანტები განიხილება მათ შორის ბინის ქირის გადახდა აგრეთვე საცხოვრებლის შეთავაზება სხვადასხვა ადგილებზე სამინისტრო გვიცხადებს ჩვენ ასეთ რაღაცას რომ აღნიშნულ მისამართზე სადაც ასე ვთქვათ უკანონოდ არიან შეჭრილები ჩვენ არ გავაკეთებთ სოციალურ აღწერებს არ მივლენ სოციალური აგენტები და ამ ხალხის ძიმე პრობლემას მეგონი ეს დამატებითი პრობლემა არ ჭირდება მეორე საკითხი ის რომ ჩვენ ყველანი ერთად თავხდებით რომ აღნიშნული მისამართიდან მოხდება ამ ხალხის გასახლება რადგანაც აღნიშნული მისამართზე უნდა იყოს საავადმყოფო მაგრამ ამ ეტაპზე არ ჩანს თუ რა ბედი ეწევა ამ ხალხს